ახალდაბის საჯარო სკოლის ეზოში არსებული ესონკანი ერთადერთია, საიდანაც მოსწავლეები და პედაგოგები წყალს სასმელად იყენებენ. ამავე სკოლის ეკოგრუპის წევრებმა კვლევა სწორედ ამ წყალზე ორჯერ სხვადასხვა ამინდის დროს ჩაატარეს, რაზეც პასუხი ორივე შემთხვევაში ერთმანეთისგან განსხვავებული აღმოჩნდა. ბოლო კვლევის შედეგად მივიღეთ, რომ ეს წყალი უხარისხოა და დასალევათაც საზიანოა ჯანმრთელობისთვის. ახლაც ვიყენებ სასმელად ამ წყალს, იმიტომ რომ სხვა გამოსავალი არ არის. ახალდაბაში მცხოვრები ქეთევან კაპანაძე აცხადებს, რომ წყალი, რომელიც მათ ონკანში მოედინება, სასმელად უვარგისია. აღმოჩნდა, რომ მოსახლეობა მოკლებულია ინფორმაციას სასმელი წყლის ხარისხის მდგომარეობასა და სანიტარულ ჰიგიენური ნორმების დაცვის შესახებ. ხარისხიანი არ არის წყალი, შვილო, ანდოშიდაც რომ მიმახნებს, უგრია მოდის თითქმის. თუ იწვიმა, მერე საერთოდ ხო ვეღარ დალენ წყალს. და ვერ იყენებთ ამას სასმელად? ახლა საღაწევიდეთ, მაინც ვიყენებს ასეთ დავდგამთ და რომ დაწმინდავდებათ. უმარგისი და რამე ბაქტერიები თუ არის, არავის არ გაუფრთხილები ვართ. ამ წყალს ვსვავთ მთელი მოსახლეობა, მაგრამ იმ შემთხვევაში, როცა წვიმა არის და ცუდი ამინდებია, ძალიან ცუდი გაბინძურებული ტალახიანი წყალი მოდის. და რას იყენებთ მაგ შემთხვევაში? უნდა ვიყიდოთ მაღაზიაში. ეს სწორედ ის სათავენაგებობაა, საიდანაც ახალდაბის მოსახლეობას სასმელი წყალი მიეწოდება. თუმცა მანამდე სამი სხვადასხვა პროცედურის გავლა უწევს. კვლევის მიხედვით, ონკანებისა და ჭების სანიტარული მდგომარეობა ზოგადად დამაკმაყოფილებელია და მიეკუთვნება საშუალო რისკების კატეგორიას. წყალმომარაგების სისტემა კი მიეკუთვნება მაღალი რისკის კატეგორიას, საჭიროებს შეკეთებას და გაუმჯობესებას. ეს არის 50 წლის ფილტრი. ხო, ერთი პერიოდი გარემონტდა და ვითომ ამოვი ჩვენ 26 კამაზი სილა ამოვიღეთ იქი და გადავაყარეთ, ახალი ჩაუშვით, რაღაცა ახალი მოიტანეს. ხო და ეხლა ის ფილტრავს, მაგრამ ვერ ფილტრავს, არ არის თანამედროვეს ვერ იცავს. იმისათვის, რომ ახალდაბის მოსახლეობა სუფთა სასმელი წყალი მიეწოდოს, სათავენაგებობის სრული რეაბილიტაცია უნდა მოხდეს, რისთვისაც რწმუნებულის განცხადებით 300,000 ლარია საჭირო. იმის გამო, რომ აღნიშნული პრობლემა სხვა სოფლებშიც მწვავედ დგას, ადგილობრივი ბიუჯეტიდან თანხა პრიორიტეტების მიხედვით გამოიყოფა, აცხადებს მარადი ჩადუნელი. რას გავაკეთეთ, რომ მორიგება დავაწესოთ, შეძლებით დაგვარათ, რომ ამ პერიოდში როცა რომ ხდება ვთქვათ თოლის ნობა ან და სხვა წვიმა, რომ იქ მას არ მოხდეს, გადაიკეთოს ონკანები, რომლებიც რო აკავშირებს ვთქვათ გარე მდინარეს, აკავშირებს აუზებთან, რომელიც რომ სათქასაფილტრები არის და არის კიდევ სალექსა დასახეთ 2015-2017 წლის ბიუჯეტი და აი ამ პერიოდში 15-დან 17 წლამდე აუცილებლად ჩაიხსნა. კიდევ ერთი ინფორმაცია კი ის არის, რომ ეკოკლუბის წევრებისგან დამოუკიდებლად ლაბორატორიული კვლევა ახალდაბაში არსებულ წყალზე სურსათის ეროვნულმა სააგენტომას ჩაატარა. ეს ის ოფიციალური წერილია, სადაც აღნიშნულია, რომ სასმელი წყლის სინჯების ნიმუში არ შეესაბამება სტანდარტებს. ამჟამად სასმელი წყალი არ არის უსაფრთხო პედაგოგიური პერსონალისა და მოსწავლეთა ჯანმრთელობისათვის. პრობლემის მოგვარებამდე რეკომენდირებულია მათ სასმელად გადადუღებული წყლით ისარგებლონ.